გადასახადის გადამხდელთან პარტნიორული ურთიერთობა და უწყვეტი კონსულტაციის რეჟიმი. შემოსავლების სამსახურის სტრატეგიის ფარგლებში შემოსავლების სამსახურის კოლ-ცენტრი ამოქმედდა. კოლ-ცენტრის მომსახურება მომხმარებელთათვის უფასო იქნება და კონსულტაციის დრო არ შეიზღუდება. ახალი სტრუქტურული დანაყოფი. შემოსავლების სამსახურის სატელეფონო ცენტრის მიზანი გადასახადის გადამხდელებს საგადასახადო და საბაჟო ვალდებულებებსა და პროცედურებზე საბაზისო სატელეფონო ინფორმაციის მიწოდება იქნება. საინფორმაციო სატელეფონო ცენტრი გადამხდელს შესაძლებლობას მისცემს ოპერატიულად ინფორმაცია საკანონმდებლო სიახლეებსა და პროცედურულ ღონისძიებებზე, ასევე შემოსავლების სამსახურის საქმიანობაზე მიიღოს. დღის განმავლობაში მზად იქნებიან სატელეფონო კონსულტაცია გაუწიონ გადასახადის გადამხდელებს, როგორც საგადასახადო ისე საბაჟო სფეროებში. მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება საინტერესო სიახლე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მთავარი ამოცანაა გადასახადის გადამხდელებს გავუმარტივოთ ადმინისტრირების პროცესი, ღიაობა და გამჭვირვალება უზრუნველყოთ საგადასახადო პროცესში. კოლ-ცენტრში მუშაობს ამჟამად 20 ადამიანი, თუმცა მოთხოვნის გაზრდის შემთხვევაში შესაძლებელია შემდგომ კიდევ გაიზარდოს თანამშრომელთა რაოდენობა. მომსახურება, რა თქმა უნდა, იქნება უფასო გადამხდელებისთვის. კოლ-ცენტრი იმუშავებს საწყის ეტაპზე 9 საათიდან 18 საათამდე, თუმცა შესაძლებელია მომავალში არასამუშაო საათებშიც რამოდენიმე საათით უფრო მეტი იმუშაოს.